აბსოლუტურად თქვა, რომ ოკუპაციის გაკეთების ტერიტორია მანამდე უკვე დამზადება აი ამ ზობელ ქვეყანა აზერბაიჯანთან. თქვა პატრიცემ რომ დაგვიდეს თავის მეტყვის აზერბაიჯანს ერთად აკონდეს და აი ამ ჩამოწერილი რაც არის ეკონომიკური საზოგადოება ესეც გახდო. როგორც ჩაობავა კაცელარია სანამ შესაძლებელია ასოციაცია და წერილი და დაგიყოთ ბატონი ის ჩეს არის ეს არის ალბათ